და იმდენად სწრაფად იცვლება, რომ გასული საუკუნის მოდური ელემენტები უფრო ხშირად ბრუნდება ჩვენს გარდერობში, ვიდრე წლების წინ. მართალია, დღეს ტენდენციები მკაცრ ჩარჩოებში აღარ გვაქცევს და არჩევანშიც თავისუფლები ვართ, მაგრამ მსოფლიო მოდის დიზაინერთა რჩევებს გვერდს ვერ აურით. წლის შემოდგომა ზამთარში დიზაინერების შთაგონების წყარო 60-70-იანი და 80-იანი წლების ეპოქა გახდა. ამ სეზონზე აქტუალობას ინარჩუნებს მუხლს ქვემოთ ეგრეთ წოდებული მიდი ქვედაბოლოები. ასეთი სილუეტი ქალური, ელეგანტური და ამავე დროს ძალიან პრაქტიკულია. აგრილებისთანავე შეგიძლიათ თვითის ქსოვილებისგან შექმნილი სამოსი მოირგოთ, რადგან წელს დიზაინერებმა ის ქსოვილი ყველაფერში გამოიყენეს, დაწყებული პიჯაკებით, დამთავრებული ხელჩანთებით. სხვათა შორის თვითის ქსოვილს საუკუნეების წინ შოტლანდიაში ამზადებდნენ. პირველად ამ ქსოვილის გამოყენება კოკო შანელმა დაიწყო, რაც დღეს უკვე მოდის სახლის სავიზიტო ბარათად არის ქცეული. ვინც აქამდე უნისექსის სტილს ატარებდა, თამამად შეუძლია გააგრძელოს და მეტი ეკლექტიკურობა გამოიყენოს. შთაგონებისთვის დევიდ ბოუვის ჩაცმულობა შეათვალიერეთ, რადგან სწორედ ის გახდა 70-იან წლებში ყველაზე გამორჩეული სტილის და ჩაცმულობის მხრივ. პოდიუმს ხშირად იპყრობს მამაკაცური სტილი. დიზაინერებს არც წელს დავიწყებია და ტერმინი oversize top ბრენდების ჩამონათვალში დატოვეს. განსაკუთრებით აქტუალურია მამაკაცური მხრებიანი ქურთუკები. ეს სილუეტი ძალიან საინტერესოდ გამოიყურება ქალის ხელზე და თუ ქურთუკს ნათელ ფერებში გადაწყვეტ, თქვენი ბრწყინვალება გარდაუვალი გახდება. კარგია, რომ დიზაინერები ძველი დროის კოპირებას არ ცდილობენ, არამედ გასულ ეპოქას თანამედროვეების პრიზმიდან უყურებენ და ტრენდებს ამ პრინციპით ქმნიან. ასეთი გადაწყვეტილებები მოდის მიმდევრებს ყოველთვის იზიდავს და საკუთარ გარდერობში კოლექციებს განსაკუთრებულ ადგილს უჩენენ. შემოდგომა ზამთარში 80-იანი წლების ეპოქაც თვალშისაცემია. ასეთ შემთხვევაში სტრუქტურირებული და არაორდინალური სილუეტების გამოყენება მოგიწევთ. მართალია, ფეცვის გამოყენება ბევრ მათგანში აზრთა სხვადასხვაობას და პროტესტს იწვევს, მაგრამ თავის მიმდევრები მაინც ყავს. თან ფეცვს იმდენად მდიდრული ეფექტი აქვს, რთულია მასზე უარის თქმა. გამოსავალი კი ხელოვნურ ფეცვში იპოვეთ. კარგად დამუშავებული ფეცვის საყელოები და მხრებზე მოსადები აქსესუარები არანაკლებ გამოიყურება თქვენს მხრებზე, ვიდრე ნატურალური. ვიქტორიანული სტილი და მისი მახასიათებლები, როგორიცაა მაღალი მაქმანებიანი საყელო ქალურ ნატურასთან ახლოა. 2015 წელს ესეც ტრენდულია. შემოიტანეთ მეტი ასიმეტრიულობა. ღრმა ჩაჭრილი კაბები განსაკუთრებით კლასიკურ კაბებს უხდება, რაც თქვენ სუპერ ელეგანტურობას კიდევ უფრო გაუსვამს ხაზს. ქართველებს მაინც უჭირთ საყვარელი ფერის დათმობა, მაგრამ მსოფლიო მოდის მეტრები პირდაპირ მიგვითითებენ ნათელი ფერების გამოყენებაზე. ამიტომ დანაშაული იქნება მისი იგნორი. მრავალფეროვანი სამოსი შერჩევა არა მხოლოდ თქვენს, არამედ ირგვლივ ყოფებზეც დადებით ზეგავლენას კვირდებათ.